Ați octombrie din Gurjani s-a aflat dar ceul mers, Gheorghe Maciavarian supreba mosileba, mieni ceba da municipalitatea smartva sheudgeba. Mas 17000 metma adamianma gamouțxadan doba da misari gareshi archevnebze xma. Ra gegmebi aqs da rogori meri ikneba mosakhleobistvis amas tavat Gheorghe Maciavarianisgan movismend. Gamarjoba pirveli rikshi gilotsavt gamarjobas da zarmatebas gisurobt tkveni karieris axal etapze. Paraskavs ikneba tkveni pirveli samushao dghe da ra ganqobit gegmebi tapirebt mushaobis daqebas. Tkveni pirveli samushao dghe da ra ganqobit gegmebi tapirebt mushaobis daqebas. Mugesalmebit pirveli rikshi madloba moqvebistvis. Madloba sukhti Gurjans, Gurjanelebs, chem samomchevels, vints ndoba gamomitsxada da mkhari damiqira archevnebshi. Imedebit entuziazmit mivdivart 20 octombers. Pirul samușau dres, meriași, da, peur, insula sveulit, peur, sakmis, keteba sveulit, uamravida, auțilebeli proiecte, bizgan hurțileba sveulit. Da. Alba pirul iubit greșe, hotebit, tanam șrolul, schoda gait, snob, alba te se tapi ikneba pirul. Da, gait snobit și șehodra ikneba, umete se basrat, ma unda uicnut, ma da, șevit, te vihle la atloga uicnut. Gedma tu ara sa kadrot sulebas, am muad gilistaniș în nas. Mțire ცვლილებები იქნება ძირეანი ძირფესვიანი ცვლილებები არ იქნება, იმიტომ რომ ვიცი რომ გამოცდილი კადრია, კარგი გუნდია და ყველას მიეცემა თავის გამოჩენის და ნორმალური მუშაობის საშუალება. Დიახ, აი კაცრი მე იქნებით. Გვიჩვენებს ეს, გვიჩვენებს. Რას პირდებით იმ 17000-ზე მეტ ამორჩევალს, ვინც ხმა მოგცა და ასევე მათ ვინც არ მოვიდა არჩევნებზე? Ჩემთვის ვინ მომცა ხმა და ვინ არ მომცა ხმა, ან თავი ვინ შეიკავა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. Მე ბუჯანის მუნიციპალიტეტის მერი ვიქნები და აქედან გამომდინარე ყველა მოსახლის, ყველა ჩვენი მოქალაქის. Თქვენი მთავარი მიზანი და გეგმები რა არის? Რისი გაკეთება გინდათ მუნიციპალიტეტისთვის? კეთილდღეობა, აყვავება, ეკონომიკური წინსვლა, რომ თითოეულმა ჩვენმა თანამოქალაქემ უკეთ იგრძნოს თავი. Proiectele de განხორციელება deva titulul isicete, titulul ჩვენი მოქალაქის ოჯახებს შეეხოს. Mali da iti treba ახალი ბიუჯეტი შედგენა და ალბათ თქვენ აქტიურად მიიღებთ თამაშის მონაწილეობას, ხო? თქმა უნდა, მივიღებ მონაწილეობას და მომავალი წლისთვის ბევრ საინტერესო და სასიკეთო გეგმებს დავსახავთ. Да. Ასევე აქტიურად იყავით ჩართული ღვინის ფესტივალის ორგანიზებაში და რატომ არის მნიშვნელოვანი ასეთი ღონისძიებების გამართვა ჩვენს მუნიციპალიტეტში? Მოგახსენებთ, პირველ რიგში დიდ მადლობას გადაუხდი საქართველოს მთავრობას, ხელისუფლებას, ბატონ პრემიერს ირაკლი ღარიბაშვილს, რომლის ინიციატივითაც შეიქმნა საქართველოსი ღვინის დღეები. Მადლობას გადაუხდი გურჯანის მუნიციპალიტეტის დეპუტატს და არამატო გურჯანის მუნიციპალიტეტის, 4 მუნიციპალიტეტის დეპუტატს ბატონ დავით სონგულაშვილს, რომელიც ინიციატივითაც ჩამოყალიბდა გურჯანის ღვინის ფესტივალი. Ამ ფესტივალს და ამ ღვინის დღეებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი კუთხისთვის და ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის. Რამე თუ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი კუთხე და ჩვენი მუნიციპალიტეტი ღვინის სამშობლოა. ქართველი ადამიანი ღვინის გარეშე ვერავის ვერ წარმოუდგენია. ჭირიც, ლხინიც ღვინის გარეშე არ ხდება. ღვინო, ყურძენი, აქედან გამომდინარე პროდუქტები ჩვენი ქვეყნის სავიზიტო ბარათია უკვე. ღვინის ფესტივალმა შესანიშნავად ჩაიარა. Უამრავი ხალხი მოვიდა, უამრავი სტუმარი იყო, 10000-ობით სტუმარი იყო მობრძანებული გურჯანის მუნიციპალიტეტში, რომლებმაც თავიანთი თვალით ნახეს, თვითონ დააგემოვნეს გურჯანის მუნიციპალიტეტში, ჩვენს მხარეში და საქართველოში შექმნილი და მოყვანილი პროდუქტი. ეს არის პოპულარიზაცია, რა თქმა უნდა, ღვინის ჩვენი ტრადიციების. ხუთი ქვეყნის ბლოგერი იყო მობრძანებული, არაერთი ქვეყნის დელეგაცია იყო, რომლებმაც თავიანთი თვალით ნახეს, გაგვიცნეს ახლო, ჩვენი ტრადიციები გაიგეს, თუ რა შეგვიძლია, რას ვაწარმოებთ, რის საშუალება გვაქვს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. Დიდი მადლობა, რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. Წარმატებას გისურვებთ და ვიმედოვნებთ, რომ ამიერიდან აქტიურად იქნებით ჩართული ტელეკომპანია გურჯანის ეთერში და მოგოწყვით ხოლმე ინფორმაციას იმ პროექტებზე, რაც განხორციელდება თქვენი ხელმძღვანელობით. Აუცილებლად ვითანამშრომლებ გურჯანის ტელევიზიასთან, საერთოდ მედიასთან.
Azrebs gauțulit, auțilvat informații, să mă gătuiesc, turai da igeg me bara, sa si am unu proiecte vida sa cum e bigan hoțiel deva. Da, sa nam da gem și dobe bit, me așa mi ziliaro, madilere bisc znobat, armovih senio, am festivalis, organizatorebi, tamhmarebi, da polais, tanam șomeli, da is, gozem drumi, adamia, urmelic, satis mecanismi, sizustit, mușaovne, da mires, da mivire, ti ședegi, rați, festivalul stres, la mazata gurguinda. Sit boi greboda, am uamravi stumari mobzanda, da, quella saheze, sit boi greboda, kargi ganchobaiko, ciunma municipalitet mat, ciunma mat horeble mat, zalian gaihares, quella kmakofiliko, saidan gamundinarec, ciunma kmakofiliko.